ესე იგი, დილა მშვიდობისა მეგობრებო. ესე იგი, იმდენი მსუყე საჭმელები ვჭამეთ ახლა მე და დედაჩემა, ხო? დრო მოვიდა ცოტა ისეთი საჭმელი გავაკეთოთ, რომ დიეტური იყოს. ფხალი. რა ქვია დედა ამ ფხალს? კანაფა ფხალს. კანაფა ფხალი. ამე იღიმა ნახე. მოვჭერი ზუსტად. კანაფა ფხალი. ვაიმე, რომ კაი ხელა ძირები ყოფილი. მეტი არ მინდა ჩვენ არ ვართ. ხა, მაგი რომ მიიხარშება, ეი თავით ფუთლებიან ძირებიანა უნდა მოხარშო? ხო. ხო და ერთი სიტყვით დღეს ჩვენ მენიუში არის კანაფა ფხალი თავისი ჭადუნიებით. ნეშოი. ნეშოიანი ჭადებით და პროცესში გაჩვენებთ მერე ნეშოიან ჭადებსაც. ფხალს. რაფერი ცოტა წყალი ჩაგისხია, რე, რა? რათ უნდა, ეს წყალი შეღობა კი. ცოტა წყალი. ეს გარეკუხნა რო არ გქონდეს, რა გეშველებოდა დედა? ხა, იგით ვერ ვაკეთებ. ამ და მაინც აქ მაქვს ყველაფერი. ბალახი ჩავა, ბალახი იჭმება დედა. ფხალი კეთდება და ფხალი რო კეთდება, ფხალი ამის გარეშე მართლა აი ვერ იყო. წაგავდი და წყალი უნდა დავასხა. მოშორდი იქეთ. ხო და მოძილავს ახლა დღეს არის მენიუში თეთრი ჭადები. ის მოზელილი ჭადი არისო, ძალიან გემრიელიო და თურმე კაცს ძალა ხო აქვს დედა და კარგად ხო ზილავს. ხო და ეგ გამოდის უფრო გემრიელიო. მე მაგ თხელი არა? ხო და შენ ბჟუტურში ეიქანა და ბევრი წყალი დაასხი და ამატი არ მქვი. აგერ შკერის ფოთლები ახლა ისა რა ქვია გარიცხა დედიკომ და სველებია. ეს არის შკერი. ჩვენ ახლა ეს კეცები არ გვაქვს, მაგრამ დუხოვკაშია. კეცები და ბუხარი კი გვაქვს კაცო, მაგრამ არ ვაცხობთ კეცებზე და ბუხარზე. დუხოვკაში ამაგენს დევს დედიკო და აჯენს ზეთ ამ ჭადებს, მაგრამ მაინც აქ გოგოებო გემრიელი სუნი ტრიალობს ისეთი და ისა რა ქვია, ისეთი გემრიელი სუნი ტრიალობს და ისეთი გემრიელი ამ ჭადიც, რომ მიეკვრება და მიეხრაშუნება ზეთ ფოთოლი, ხო? მაინც სხვა გემო აქვს. მიაკრა დედიკოს და ცოტა დაამატა. და ბლომად გვექნება ამ ჭადები. ჭადები. მაგი ქეიჭმება ჩვენთან. ჭადს ყველა ვჭამთ. აგერ ფხალი კვარჩხალობს. გემრიელი ფხალი იქნება. კვარჩხალობს აგერ, მერე ამოიღებს ამას გაწურავს და შეკმაზავს გემრიელესი გამოვა. ესე ჩვენი ჭადუნიები. ესე ჩვენი ჭადები. დაკვირიხინდა, დაკვირიხინებულია ჭადუნიები. აგერ, ნახეთ. წურა დედიკომ კანაფხალი, მწვანილები აგერ ყველაფერი შემოწყობილია. ეს არის ნიგოზი და ბროწეულის წვენი ერთმანეთში არეული. ხო და ახლა გადაურევს, ასე იმაშობა დედიკო ჭრის და ძენძავს ხელით, არ გატარებს, არ ვიცი, გატარებული არც მე არ მიყვარს ისე დედა. ეს ასე ჯობია. მე მგონი, რა ვიცი ახლა ყველას თავის გემოვნება აქვს, მაგრამ ჩვენ ასე ვაკეთებთ. აგერ ბატონო ფხალი. ხო და აგერ მჭადები. ოღონდ ეს ისა რა ქვია, ყვითელი მჭადი არაა ახლა. თეთრი მჭადებია. ხო და ყველიც მოვიდა. ეს ნახარმიყველია და ცოტა იფჩხნება. ნახარმიყველი საერთოდ იფჩხნება, იმიტომ რომ მაგარი ზაფხულის არის. ზაფხულის. აი ეს აქ. კაი ნასფრიტაკი. კი.